ოლიმპიური ცეცხლი იმერეთში რეგიონში ესტაფეტა საჩხერის მუნიციპალიტეტიდან დაიწყო. ჩირაღდანის საზეიმო ვითარებაში პირველად იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულმა გუბერნატორმა გივი ჭიჭინაძემ აანთო. შემდეგ კი ეტაპობრივად დანარჩენ 5 მეტ ჩირაღდნეს გადაეცა. დანიშნულების ადგილამდე ოლიმპიური ცეცხლი ბოლო მეტ ჩირაღდნე მსოფლიო ჩემპიონმა ლაშა ტალახაძემ მიიტანა. ცეცხლს საჩხერეში ადგილობრივი მცხოვრებლები დაახვდნენ, რომლებსაც ისტორიული მოვლენა ადგილობრივი ხელისუფლებისა და სპორტული სამყარო წარმომადგენლებმა მიულოცეს. ოლიმპიურ ცეცხლს საჩხერეში თბილისში სტიქიის შედეგად განვითარებული მოვლენების გამო შავი ლენტებით დახვდნენ. ასევე გაუქმდა საზეიმო კონცერტიც, რომელიც მუნიციპალიტეტში უნდა გამართულიყო. საჩხერის შემდეგ ოლიმპიური ცეცხლის ესტაფეტა ჭიათურისა და ზესტაფონის მუნიციპალიტეტებში გაგრძელდება. ოლიმპიური ცეცხლი იმერეთის რეგიონში 25 ივნისამდე დარჩება. ძვირფასო სტუმრებო, როგორც დიდი ოლიმპიური ტრადიციების მქონე მუნიციპალიტეტი, წინ უსწრებს ოლიმპიური ცეცხლის დანთება. ზემო იმერეთში შემოვიდა ოლიმპიური ცეცხლი და დიდი სიხარული არის, მიუხედავად დიდი წუხარებისა რაც თბილისში განვითარებულების გამო. მინდა მოგახსენოთ, რომ საჩხერიდან 4 სპორტსმენი არის წარმოდგენილი ოლიმპიადაზე და წარმატებას უსურვებს მას. სასწაული მომენტია, როდესაც ჩემს რაიონში მიწევს ესეთ ფესტივალში მონაწილეობას მიღება, ყველა ქართველ სპორტსმენს უსურვებს წარმატებებს ამ ოლიმპიურ თამაშებზე. რა ვიცი, ძალიან გამიხარდა მათი წარმატებები და ყველა ქართველ ოლიმპიელს ულოცავთ გავანდებას.